მე ვარ გიორგი ბაილაძე ჭიათურაში ცხოვრობ სოფელ პერევისაში აქ ვარ ჩამოსული იმის გამო რომ ის ჩვენთან არის წყლის პრობლემა გაყიდეს ბასეინი ნაწილი დაბრუნებულია ნაწილი ისე გაყიდულია სოფელი წყალი არ აქვს და მას დაკავშირებით მინდა რომ მომზადდეს სიუჟეტი და ჟურნალისტებს ვთხოვ რომ ჩემს მიერ ხელდასავალი დოკუმენტებით მე დავამტკიცებ რომ ეს ჩემი ეს ჩემს მიერ მოთხოვილი აქვს ეს ამბავი შეეფერება სიამდვილეს ესე ჩემო თქვა რომ ის ადგილზე მოსვლით ხოთ დაინტერესებით ამ საქმეში და ნახოთ რომ სოფელში ესე წყალი არ აქვს და ამდენს თანხებია გადახთილი ის ის ახალი პროგრამა გამოიყო ძალიან ბევრი თანხები ვითომ მოხარა ტუმბო შეძენას ფერხანტობა დაიწვა ის თანხები დაიხარჯა არამიზებელი ამას გამოძიება მიდის და დღემდე გამოძიება დაუსრულებელია ის ის ახალი პროგრამით ისა მიდია გამოძიება ესეც ქუთაისის ისა ფინანსო პოლიციაში და ის ჩემო თქვა რომ ჟურნალისტებმა ადგილზე მოსვლით შემოწონ ჩემს მიერ მოთხოვილი ჩემს მიერ მოყვანილი ფაქტი და მისი სიამდვილე და მე დავადასტურებ ჩემ მტკიცებულებებით სულხან მაღთაძე არის ახალი განგებელი. რომელმაც მიმართა განცხადებით და დღესაც ის განცხადება იქ იქდება და მე ვაცნობე რომ გაყიდულია ბასეინი, ნაწილი დაბრუნებულია და ყველაფერი ინფორმაცია მივაწოდე. ჩემს მოკლედ ნაწილი განცხადებაში თანდათან მტკიცებულებებით.